გამარჯობათ, ამ ვიდეოში გასწავლით როგორ შეიძლება გავაკეთოთ უქოს საიტზე ისე, რომ როდესაც ჩვენ გადავალთ რომელიმე კონკრეტულ გვერდზე, ჩაეტვისოს მხოლოდ ეს გვერდის შიგ თავსი და არა სრულიად ყველაფერი, რაც ვებგვერდზე არის ასახული. კარგი, მოდი გაჩვენებთ, ანუ როდესაც მე გადავდივარ მეორე გვერდზე, როგორც ვთქვათ, უკვე ჩაითვისა სრულიად ყველაფერი და ნუ ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ისე, რომ ჩაითვისოს მხოლოდ გვერდის შიგ თავსი. კარგი, პირველ რიგში შევიდეთ საიტის სამართო პანელში, შემდეგ Page Editor, Module Settings და გადავიყვანოთ აი იქ უნდა მოძებნოს ისე ბრძანება, ანუ Disable Ajax for Fixed Features. და ეს იქნება ჩართული, ამ შემთხვევაში მოდი გამორთოთ, რადგან ეს გააქტიურეს ეს ფუნქცია და დავაჭიროთ save. მოდი ახლა ხელახლა ვცადოთ. გადავიდეთ რომელიმე გვერდზე. ნუ გვერდზე გადასვლის შემდეგ ჩატვირთება ეს ადგილი და გაჩვენებს, ანუ განახლდება ეს ადგილი მხოლოდ. მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურებისათვის, გამოიწერეთ ჩემი არხი, ასევე გასვლით ჩემს ვებგვერდზე და გვესვენეთ ჩვენს Facebook-ის გვერდზე. ნახვამდის.